და რა არის მთავარი მიზანი? ჩვენ დღესთან საქართველოს მხოლოდ ერთი უფლება. ასე რა უფლებასაც გვაძლევს სახარება. წარვედი და მოიმოწაფენით ყოველ. ჩვენი დღევანდელი მისია არის ვიქადაგოთ. ვიქადაგოთ ზნეობაზე, ვიქადაგოთ პატიოსნებაზე, ვიქადაგოთ ადამიანურ ღირებულებაზე. Ვუთხრათ ხალხს, სულ სხვა რამ არის თავისუფლება. Sus paramis nişnas, aguira xtilunda. Ra ari tavisupleba. Am kveqanashi qolas tavisi azri aks. Chvenas gvek chveni azri. Magan chven chveni azri ara gvek, chven sakharibiseuli azrik moqvedeb da chven ras uparma gvasav. Tavisupleba upirveles qovlisa. Ari uzneobisagan gan tavisupleba. Da ara aguira xtilobashi chazri. Ეს არის უფლის მოწოდება და უფლის სწავლება. და იცით რა მაინტერესებს? აი მე კითხვაც გავსვირა, საიდან გაქვთ თქო ინფორმაცია, თქო განცხადება გაკეთდა და კამერა გამომართვევინეს და თქვენ მინდა ეხლა გითხოთ რომ რა საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია? განცხადება? დიახ. და შეიძლება დიდი მასო მიუძებ? გიქრა მომ არ გოდოდო. და თქვენ ვიმზანდებით უკაცრავად. ფადრი. და ეს არის სარწმუნო წყარო, რომელსაც ეხლა უბრალოდ ამის განცხადება არ იქნება. ანუ თქვენ გააქვთ ეს დაზუსტებული ინფორმაცია? ეს არის ეს ინფორმაცია, საპატრიარქომაც გააკეთა განცხადება ამის თაობაზე და ჩვენც უბრალოდ გამოვედით იმის სათქმელად, რომ ასეთი რამ საქართველოში არ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ეს არის ზეობრივი დაცემა ადამიანის. და იქით რა მაინტერესებს, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. თუ კი არსებობს წყარო ამ ინფორმაციის, რატომ არასახელებს ამ წყაროს საპატრიარქო? და თქვენ? წყაროს არ ჭირდება განცხადება. ჩვენ უბრალოდ წინასე ვარტყილებთ ხალხს, რომ ნებისმიერ დროს არის შესაძლებელი ამის მოხდენა და ამის გაკეთება, ამიტომ რომ ინტერნეტში ფორუმში საწმინდო ადამიანებმა ნახეს ეს ინფორმაციები და ამ ინფორმაციებიდან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ჩვენი აზრი. და იცით რა მაინტერესებს? თუ კი მაინც ჩატარდა ეს ალბომი, წინასწარ კი ატარებთ ამ ქადაგებას? აი როგორ მოიქცევათ თქვენ და თქვენი მრევლი? ძალადობასკენ არავის არ მოუწოდებს. უბრალოდ ჩვენ წინასწარ გვაკეთეთ განცხადებას, რომ ბათუმი იყოს მზა იმისათვის, რომ არავინ ინტერესი მის მიმართ არ გამოთქვას და ეს ალბომი უბრალოდ ინტერესს აღუწევს ისევ მათი ორგანიზატორებისათვის. დიდი მადლობა.